Lanchxuti ზეთისხილისა და პალმის ენერგიის მეურნეობა გაიხსნა. Კომპანია Capital Partners of Georgia მილიონიანი ინვესტიცია განახორციელა. Lanchxutidან ახლოს დაჯავებული ნიადაგი ამოაშო და ზეთისხილის მეურნეობა დააფუძნა. Სულ ახალ კომპანიაში 200 ადამიანი მუშაობს, მათი საშუალო ხელფასი 500 ლარია. Არის აი ზუსტად პრაქტიკული ნავიჯები რაც გულისხმობს უამრავი ადამიანის დასაქმებას ინვესტიციების კიდევ უფრო მეტ მოზიდვას და პირველ ახლა კიდევ პირველ კარგ ნავიჯებს გამთ რო ზეთისხილის პირველი ჩაკრა უნდა მოახდინოთ აი ამ ენერგიის ახალი სამუშაო ადგილები იქნება დღეს უკვე 120 ადამიანამდე არის დასაქმებული მარტო მხოლოდ ლანჩხუთის რაიონში